მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ სადახლოში ქორწილში მოწამულთა რაოდენობა 200-მდე გაიზარდა. საავადმყოფოში ინტოქსიკაციის ნიშნებით კიდევ 50-მდე პირი გადაიყვანეს. მოწამულებიდან 28 მცირეწლოვანი ბავშვია, მათგან 21 ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება. მოწამულები მარნეულის 2, ასევე რუსთავის, ბოლნისა და თბილისის კლინიკებში არიან გადანაწილებულები. ამ დროისთვის პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. წინასწარი ინფორმაციით სადახლოში ქორწილში მყოფი მოქალაქეები ხორციდან გამაგრილებელი სასმელით მოიწამნენ. აღნიშნული ფაქტის შესწავლა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ უკვე დაიწყო. სააგენტოს წარმომადგენლებმა სხვადასხვა დასახელების სურსათის 13 ნიმუში აიღეს და საბანკეტო დარბაზის მაცივრები უკვე დალუქეს. დავაკვირდით დინამიკაში, როცა გაუმჯობესდა მათი მდგომარეობა, ჩვენ ისინი გაუშვით ბინაზე. რამდენიმე, რომელსაც ჰქონდა სხვა ქრონიკული დაავადებები და უფრო დამძიმდა ამ ინტოქსიკაციის გამო მათი მდგომარეობა, გამოძახებული იყო კატასტროფის ბრიგადა, მოგვახმარეს დამხმარე ექიმებიც და გადაიყვანეს ესეთი პაციენტები სპეციალიზირებულ კლინიკაში. ძალიან სწრაფად მოხდა მობილიზება, ჩართული იყო ყველა სამსახური აბსოლუტურად. მოწამვლის მიზეზს ვერ გეტყვით. ფაქტია, ხუჭში მოხდა მოწამვლა, ამჟამად სპეციალისტები მუშაობენ, იკვლევენ და დაველოდოთ გამოკვლევებს.